დაუდებათ ძალიან კარგი სანახაობა ჩვენს ეთერში, თუმცა მანამდე ჩვენ გვინდა ვისაუბროთ ანსამბლ რუსთავის უკრაინულ წარმატებაზე. უკრაინაში ჰქონდათ ტურნე, სადაც სხვადასხვა ქალაქებში სრული ანშლაგი ჩაატარეს კონცერტები, მოგეხსენებათ ქართულ ცეკვას, როგორი ოვაციები ხვდებიან ყველგან. ესეც ეს შემთხვევა იყო, თუმცა კიდევ ერთი დამატებითი ხიბრი გახდათ ის, რომ ქართველი მოცეკვავეები უკრაინის ვირსკის სახელმწიფო აკადემიურ ანსამბლთან ერთად წავიდნენ და აქ უკვე ნამდვილად ისეთი მკუხარე აპლოდისმენტების განსაკუთრებული აპლოდისმენტები ცეცხლში მოეყვანა, დიდი ცეცხლი დაინთო მოკლე სცენაზე. ამ დეტალებზე ვსაუბრობ სწორედ ახლა. როგორც ყოველთვის ხორუმა, განსაკუთრებული აპლოდისმენტები, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც აფრიალდა ქართული და უკრაინული დროშები, ქართველების მიერ შესრულებული უკრაინული ცეკვა, უკრაინელების მიერ ქართული ცეკვა და რაღაც საოცარი სანახაობა კიევის ქუჩებში თავის ქართული ცეკვით და ფლეშმობით. ეს უკრაინაში განსაკუთრებულად იღებენ ქართულ კულტურას, ქართულ ცეკვას, ქართულ სიმღერას, იმიტომ რომ ძალიან ახლოა რაღაცნაირად ჩვენი სულები და გულები ერთმანეთთან. მე თვითონ გამომიცდია მაგალითად უკრაინაში ქართული ანსამბლის კონცერტი ყველა ტირის დარბაზში, ეს შემიძლია რომ დაგიდასტუროთ, იმიტომ რომ ნამდვილად ასე ახოლმე და ალბათ ამით არის გამოწვეული რომ არ ეყოთ უკრაინელებს თქვენი ტურნე რუსთაველებო და გაზაფხულზე კიდევ იგეგმება მსგავსი ტურნე და ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგია. ჩვენ დღეს სტუდიაში ყავს სულის ჩამდგმელები ამ ანსამბლის, ლეგენდარული ფრიდონ სულაბერიძე, რომლის რეგალიებსაც არ დავასახელებ, იმიტომ რომ არ ჭირდება მას სახელი და გვარი ამბობს ყველაფერს და ბატონი გიორგი ნატროშვილი, ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი, მოგესალმებით ბატონ გიორგი და სურპრიზებს გთავაზობთ რამდენიმეს გადაცემის პირველ ბლოკში. გვიამბეთ ამ ტურნეს შესახებ, როგორ დაიგეგმა ეს ტურნე და ძალიან საინტერესოა ის, რასაც ახლა ჩვენ უყურებთ რუსთავი ორის მაყურებელი უყურებს ეკრანზე, აი ეს რაღაცა ორმხრივის დიდი სიურპრიზი. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ტურნე დაიგეგმა, ეს არის გარკვეული დრო, როცა ერთმანეთში ერთმის ნათავარია ცეკვა, ეს არის პროფესიონალიზმი ორ ანსამბლს შორის. წლების განმავლობაში ანსამბლი რუსთავი და ანსამბლი ვირსკის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი ერთმანეთთან მეგობრობენ. ამ მეგობრობის ნიშნად დაიბადა იდეა, რომ ასე ვთქვათ, შეკინება მოხდარიყო, მეგობრული სამეგობრო შეკინება მოხდარიყო და ამაზე აეწყო მთელი ასე ვთქვათ აი ეს პროგრამა. კოლაბორაცია, არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ნუ შედგა ეს კოლაბორაცია. აი როგორ შედგა ეს? აი როგორ, მაი ძალიან რთულია, იმიტომ რომ ძალიან სპეციფიურია ქართული ცეკვის ილეთები, ძალიან რთული შესასრულებელია. ჩვენი მოცეკვავეებისთვის ალბათ არ გაუჭირდა უკრაინული ილეთები, ხო? და აი რანაირად რეპეტიციებს როგორ გადიოდით ერთად, თუ ცალცალკე, თუ როგორ ასწავლეთ უკრაინელებს მაგალითად გასმა? ეხა სულაბერიძესავით ვერ შეასრულებდნენ, მაგრამ რაღაცა როგორ მიამსგავსებდნენ? რა თქმა უნდა, ეს არის ძირითადად დამოკიდებული პროფესიონალიზმზე, იმიტომ რომ ანსამბლი ვირსკის მოცეკვავეები, ბიჭებიც და გოგონებიც უმაღლესი კატეგორიის ფენომენია, ასე ვთქვა. მათ შესრულება იწვევს ძალიან დიდ ემოციას მაყურებლის წინაშე. თავისთავად ანსამბლი რუსთავი წარადგენს მაყურებლის წინაშე და მით უმეტეს უკრაინელი მაყურებელი ძალიან პროფესიონალია. შეგაწყვეტდნენ, ეხლა ჩვენ უყურებთ ზუსტად უკრაინელების ცეკვას ამ წუთებს, ხო? უკრაინელები ცეკვავენ ქართულ ცეკვას. ზუსტად ამ მეგობრობამ გამოიწვია ეს ტანდემი, რასაც ეხლა უკრაინელები ასრულებენ, ეს არის ქართული ცეკვა და ამ მეგობრობის ნიშნად ერთმანეთის ასე ვთქვათ შეხედვით, მიბაძვით შეიქმნა ესეთი რაღაც და მეგონი მაყურებელმა ძალიან ისეთ დაში და ოცით და მიიღო ეს ყველაფერი. თქვენ ამას თვითონ ხედავთ და ჩვენ ასე გავიგეთ ეს ამბები. ოცები ძალიან დიდი იყო, მაყურებელი ფეხზე იდგა ყველა სათითაო ნომერზე, როგორც უკრაინის მხრიდან, ისევე ჩვენი საამაყო ბიჭების და მოცეკვავეების და ულამაზეში იყო კონცერტები? შვიდ ქალაქში იყო და ბოლო იყო კიევი. კონცერტი გაიმართა ქალაქ კიევში. უკრაინას დარბაზში, ხო? უკრაინა ასე ქვია დარბაზს, სადაც მიდის კონცერტი, ცენტრალური კონცერტი.
არა, ეს იყო აქჭაპსკაია. Ну, ასეთი დიდი დარბაზი. კარგად იცის იქაობა, რომ მისთვის დეტალებსაც მნიშვნელობა აქვს. ბატონო ფრიდონ, მოგვიყვებით ჩვენი ნაწილის მომზადება. ჩვენ მომზადებით უკრაინულ ცეკვებს, ხო, აქედან? ა როგორ ხდებოდა ცალ-ცალკე მზადდებოდა შემდეგ იქ უკვე გაერთიანეთ და თქვენ როგორ შეაფასეთ უკრაინელების მიერ ნაცეკვებს? იცით რა, ჩვენ რო ვიყავით უკრაინაში. დიახ. პირველად არისო თავისთავად. ხელმძღვანელობა მიდღეს შეკინება, როგორ გავაკეთოთ, როგორ გავაკეთოთ შეკინება. მე ვთქვი, აი ესე გავაკეთოთ. თიულურს ხო ცეკვავენ ჩვენი მოცეკვავეები? დიახ. თიულური მიდის და შემოდის უკრაინელი სოლისტი. აკეთებს ტრუკს. შემდეგ ჩვენი მოცეკვავე და ეს ერთმანეთს აი შეკინება, ეგრე მოხდა. და მართლაც კარგი გამოვიდა, ძალიან საინტერესო, ძალიან და თვითონაც ანსამბლსაც მოეწონა, მაყურებელი ძალიან დიდი ოვაცი შეხვდა. აი ესე დაიდგა ეს ცეკვა. აი უკრაინელებისთვის როგორია? აი ცოტა ძნელია. მაინც რაღაც ბალეტის ელემენტებია უკრაინულ ცეკვაში მეტი, უფრო კლასიკური. აი როგორ ასწავლეთ უკრაინელებს ქართული ცეკვა? აი წარმოგიდგენთ პოზიციას, თვითონის სწავლეთ. თვითონის სწავლეთ. ჩვენ აღარ გვისწავლები. ის მათ თვითონის სწავლეს ეს ცეკვა და ну, карги იყო თუ чуდი იყო, მაინც карги карги გამოვიდა. იმიტომ რომ ურთულესი რომია ქართული ცეკვის ცეკვა. უცხოელი ვერ ასრულებს. ქართველის გარდა ქართულ ცეკვას ვერ ასრულებს. რადგან თქვენ თქვით მეც აგიბამთ ხარ. მე მივხვდი რომ უკრაინელები ცეკვავდნენ იმ ქართულს. აი რაღაც ეს ხარ. იმიტომ რომ არ იყო ბოლომდე. სული ცალკე რაღაც სხვანაირ დგომს განაპირობებს ხო ბატონო? ეგ ხო ქართულს მოხდა. აი ერთად დიდის მაგათი ცეკვა და ჩვენი ცეკვა და ხო მაგრამ ბატონო ფრიდონ, ალბათ მაინც ხდება შერჩევა ამ ცეკვის. აი მაგალითად ცეკვა ქართულს დაის ხა მე ეჭმეპარება რომ შეასრულოს ასე ერთი კვირა მეცადინეობის შედეგად. აი ეს ქართულს, ქართული ვერ ასრულებს. აღარ გეკითხავთ. აი რაღაცა შეარჩიეთ ფერმერები. უთულეს საყურებლად არის იოლი, მაგრამ შესასრულებლად დაართული. ძალიან რთული. ისეთი არის შინაარსში. ეს როგორ უნდა გეჭიროს თანი, როგორ უნდა გაყვე მანდილოს ან რა, ეს არის სიყვარულის პოემა. ეს მარტო ნიჭია თუ აი რაღაცა კიდევ სხვა არის? აი ეს იდეალური ვერსია რო შექმნა ქართულის შესრულება. ნიჭია, ნიჭი და ნიჭიერი უნდა იყოს და გარეგნულო. და ბევრი შრომა არ გაქვს. ბევრი შრომა, დიდი შრომა უნდა. მაგრამ მარ რო არ ქონდეს ის მონაცემები, გარეგნობა, ნიჭი და შრომა. მაშინ ვერ გამოგია. ამიტომ ცეკვა ქართულს სხვა რაღაცა უნდა. აი ბატონო ფრიდონ, ქართველები ცეკვავდნენ უკრაინულს და უკრაინულში საკმაოდ დაკრობატული ხრიკები და სხვა ფიზიკური მზაობა. რა სიტყვით ჩვენ ნაწილზე გაუჭირდათ ბიჭებს ამ ჩვენებს ტრუკების გაკეთება? ჩვენ ნახეთ როგორ ცეკვავენ, ცეკვავენ და უკრაინელები არიან, ეგონა უკრაინელები. მე ერთი საიდუმლო უნდა გაგიმხილოთ, არ შემიძლია ვერ გავუშვებ ბატონ ფრიდონს ისე აქედან. ცხოვრების ოცნება იყო რომ ვინ მე საწალს ახლა ვინმა ცეკვავდა ფრიდონ სულაბერიძესთან, მაგრამ აი რაღაცა პატარა ილეთი მაინც რომ შემესრულებინა, ერთი პატარა მომენტი მაინც რომ გამეკეთებინა და ეს შევისრულეს რამოდენიმე წლის წინ ეს ოცნება და როგორ? Ну, ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში მე და ბატონმა ფრიდონმა რაღაც პატარა ილეთი შევასრულეთ იქ და ეს იყო აი განუმეორებელი ემოცია და ხაბერტილება ჩემს რომ დიდ ფრიდონ სულაბერიძესთან ერთად ცეკვაც კი შევძელი. მე მაინტერესებს როგორი იყო ეს ქუჩის ფლეშმობი. იქვე დაიგეგმა, იქვე დაიდგა. თუ მაგარია, მზადებული ხო ძალიან მაგარია. გადაიდენ უკრაინელი გოგოები, რომ ნახეს ეს ჩვენი ბიჭები ჩოხაში ალბათ ქუჩაში. არ წილები. შეიძლება ჭკუიდან ნახეთ რაღაცა. გამოგზავრების წინა დღით პროდიუსერმა თქვა, რომ რაღაცნაირად ეს ფლეშმობი აწყობილიყო. ასე ვთქვათ, ეს მოხდა სადღაც საათებით ადრე და აგერუყურებს მაყურებელი და ჩვენ ყველა ხედავთ, რომ ბიჭებმა იდეალურად გაართვეს თავი, მართალია ძალიან რთული არის შესრულება ფაფენილზე და აღარ საუბრობ იმაზე, რომ ცვეთაში აკლაფეთ ფაქტიურად და პირველ რიგში განისთვის მისი ჩვენი მოცეკვავეების ჯანმრთელობა იყო ცოტა ცივი. კარჩა ერთნენ უკრაინელები ქუჩაში არ გამოგეცებოთ არავინ. უნდოდათ, მაგრამ მომენტში. ვერ გაბედოთ. ანანეთ რომ მოგინდეს გამოეცეკო ასეთ მოცეკვავეებს მე არ მიხდება, ვერ იცმენენ ხოლმე. ხო და ეხლა კიდე ერთი სურპრიზი კიდე მაქვს, ხო დღეს სურპრიზები ცავსე დღე გვაქვს.
ბატონი ფრიდონ სულაბერიძე, სულ რამოდენიმე დღეში 24-ში გავამხელთ ქვენ ასაკს, ხო არ გამინაცხენდებით? ხდება 80 წლის. ბატონი, ქართულ ცეკვას ეს აქვს, რომ ან ასაკი არ ეთყობა არც ერთ ეტაპზე. რა ეთყობა შეხედე. მოცეკვავეს და ასეა ეს შემთხვევაც რამდენი. ცეკვა გშველის ცეკვა. სუსტად. და საყვარელი საქმე, რომელსაც აკეთებ ამდენი წელი და აკეთებ ძალიან კარგად და სიურპრიზი რაში მდგომარეობს? აი ახლა ნახავ ჩვენი მაყურებელი რასიც არის, რასიც მდგომარეობს სიურპრიზი მისი შეგირდების პირით. ჩვენი ქვეყნის მოამაგეს დიდ ადამიანს, საუკეთესო პიროვნებას, ჩემს მეორე მამას ვულოცავ დაბადების დღეს. მინდა დიდხანს იცოცხლოს, ჩვენს გვერდით იყოს. ჯანმრთელობა პირველ რიგში თავის ლამაზ ოჯახთან ერთად და ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდებათ, ჩვენ ანსამბლ რუსთავს და ჩვენ საქართველოს. ბატონი ფრიდონი, მიყვარხართ ძალიან. მას აქვს დიდი ენერგეტიკა, რომელსაც მასთან ცეკვის დროს ჰაერში აყავხარ და მიწაზე ფეხს არ გადგმევინებს. მინდა მიულოცო ბატონ ფრიდონს 80 წლის უბილე დიდი სიყვარულით. უსურვო ჯანმრთელობა, წარმატებები იმ საქმეში, რომელსაც მთელი ცხოვრება აკეთებს და მუდამ ქონოდეს ის ენერგეტიკა და მუხტი, რომელიც ასე გამოძრავებს მის მოცეკვავეებს. ქართული ცეკვის ლეგენდას და ქართული კულტურის კორიფეს, ბატონ ფრიდონ სულაბერიძეს მინდა მიულოცო დაბადების დღე. ბატონ ფრიდონ, გილოცავთ დაბადების დღეს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ღვთისწყალობა, დღეგრძელობა და მინდა იცოდეთ, რომ მე თქვენ ძალიან მიყვარხართ, ძალიან გაფასებთ და ვარ თქვენი უზომოდ მადლიერი. მადლობა ყველაფრისთვის. ბატონო ფრიდონ, გილოცავთ დაბადების დღეს. პირველ რიგში გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, დიდხანს სიცოცხლეს, რომელსაც დიდხანს გვიყურებს თქვენი თავი და მადლობა მინდა განგებას გადაუხადო, რომ ჩემი ახალგაზრდობიდან დღემდე მოყოლებული თქვენს გვერდით გამატარებინა ეს წლები. სიმართლე გითხრათ, მე ჩემნა ცეკვით მომელოცა ვიდრე სიტყვით, იმიტომ რომ არასდროს საუბარი არ გამომდის და შევეცდები, რომ ჩემი პატარა გულით, დიდი სრულებით გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ის სრულები, რაც თქვენ გაქვს ჩვენს მიმართ, რასაც თქვენ ყოველდღიურად ჩვენში შრომას დებთ, სიყვარულს დებთ და გვასწავლით ცხოვრებას ნაბიჯ-ნაბიჯ როგორ უნდა გავიაროთ. ეს არ ეხება მარტო ცეკვას, ეს ეხება მთელ ჩვენს ცხოვრებას და ჩვენს შემოქმედებას. ასე რომ უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის, არსებობისთვის და მადლობა, რომ ჩვენ თქვენი შვილები ვართ. გაიხარეთ. მიყვარხართ ძალიან. ბატონო ფრიდონ, გილოცავთ საიუბილეო დღესასწაულს, გილოცავთ დაბადების დღეს. მინდა გისურვოთ პირველ რიგში ჯანმრთელობა, ბედნიერება, მხნეობა. რა ვიცი, რა გითხრათ. შეუფასებელია თქვენი ღვაწლი და ამაგი ქართველი ერის მიმართ. მინდა გისურვოთ თქვენმა აღზრდილმა არაერთმა მომავალმა თაობამ შეასრულოს ისე ცეკვა ქართული და ატაროს ისე ტრადიციული ჩოხა, როგორც აკეთებთ თქვენ ამას. მინდა გისურვოთ ისევ ისეთი შემართებით, ისევ ისეთი მხნედ. აი ყოველი დილა რო გათენდება არტოს ბაღში, შემოვიდა სარეპეტიციო დარბაზში, როგორი სტიმულით შემოდიხართ, როგორი სასწაული ენერგეტიკის ადამიანი ბრძანდებით. ვერასდროს ვერ მოასწრებ არტოს ბაღში რეპეტიციაზე მოსვლას. კი, ჩვენზე პირველი მოდის. ყველაზე პირველი მოდის. კი, კი, მაგრამ დაგვაცხდით აუცილებლად, მინდა პუნქტუალურად უნდა შევიდეთ დარბაზში. 11-15 წუთი დააკლდება და მერე სუსაძე იყურება აბა ვინ დაიგვიანა და ვინ არ არის დღეს მზად რეპეტიციისთვის. ძალიან დიდი მნიშვნელოვანი საქმე გააკეთა ჩვენ ქართულ კულტურაში და ხელოვნებაში. გული და სულით ულოცავ ბატონ ფრიდონს ამ ღირსშესანიშნავ იუბილეს. ჩემი გული და სული მთელი ანსამბლ რუსთავით, მთელი ხალხით ულოცავ დაბადების დღეს, ჯანმრთელობა მისცეს ღმერთმა. ძალიან დიდ პატივს, ძალიან მიყვარს და მაგის გაზრდილი ვარ, დღემდე მოუყვები, გვერდში უდგევარ და დიდი პატივისცემით მადლობას უხდი ყველაფრისთვის ფრიდონ სულაბერიძეს. მამა, მოგილოცავ დაბადების დღეს, გილოცავ 80 წლის იუბილეს, მინდა იყო გახარებული, ბედნიერი, ჯანმრთელი და აი ეს ასაკი რო არ გეტყობა დღემდე, მინდა რომ აი ეს ასაკი დღემდე იყოს შენთვის აი ყველასათვის მისაბაძი. მისაბაძი, იმიტომ რომ როგიყურებ დღემდე, მგონია რომ შენ დღესაც შეგიძლია რომ იცეკო.
სცენაზე გამოხვიდე და შენი ეს ხელები გაშალო. დაანახო ხალხსო, დღემდე უბერებელი ადამიანი ხარ. ძალიან მიყვარხარ და გისურვებ უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობას და ყოველივე კარგს. დიდი მადლობა ბატონო. ფიქატირო და ქართული ცეკვის ცოცხალი ლეგენდა ბატონი ფრიდონი და ძალიან დიდი მადლობა მისთვის ჩვენ ვამაყობთ იმით რომ თქვენ გვყევხართ ამ სფეროში ასეთი მნიშვნელოვანი ფიგურა. ჩვენ ვერცდებით ამ არაჩვეულებრივ მილოცვებს და გვინდა რომ ძალიან ძალიან დიდხანს იცოცხლოთ, ჯანმრთელი ბედნიერი იყოთ და შეძლოთ აი ამ არაჩვეულებრივი საქმის კეთება, რომელსაც აკეთებთ ჩვენს კოლეგებთან ერთად. დიდი მადლობა. ბატონო ფრიდონ, გილოცავთ ქართული ცეკვის დიდ რაინს. ბატონ ფრიდონ სულაბერიძეს გილოცავთ. 80 წლის საიუბილეო თარიღს, ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა, ბედნიერება. დიდი მადლობა. იმედია კონცერტს აკეთებს. საქართველოს სახელი. ძალიან დიდი მადლობა.